აი მეგობრებო, ჩამოვედით კურორტ ტბაზე, რომელიც მდებარეობს ბორჯომიდან 7 კილომეტრში. წავედით ეხლა მაკა და ძალიან მაგარი დრო უნდა გავატაროთ რა, წავედით. მოიცა, თამაზა? უი, თამაზა. როგორ იღება ეს საბარგული, როგორ იღება? აი, ფეხი გაუსვი. ეხ, თამაზ, მოდი ჩემო ძმაო. მიდი შენ გადმოიყვანე. ისეთი ლამაზი ადგილია და ისეთი კარგი ჰაერი მაკა, კი მომიჯანმრთელდება ეს ფეხი. მაგიტომაც წამოგიყვანე. აი რა კაია ჯანღონიანი მეგობარი. აი აქ ცოტა ფრთხილად. ეგ არის. რა კარგია დასვენება რა. ისინი ისე ნელა მოდიან, ერთ გამოძინებას კი მოვასწრებ. მოდი თამაზ, მოდი. ვანაში შენ დაგაწვენ, როგორ დაზარალებულს. დედა რა კაია ბუხარიც ქონიათ. როგორ წამოწოლილა? ადე ბიჭო, ადე მიეხმარე თამაზას. რა გიდათ კაცო? ჩემ ადე კაცო, ვერ ავჩვენებ დიდი ხანი ფეხზე, ადე დროზე. სანამ წაგაწკმუტუნე. ადე. რა ამხელა ჩამარტყი, ეხლა მეც უნდა ამტკივდეს ფეხი, ხო? ბუხარია ანთი, ადე წამ. რა ბუხარია ვანთო, კაცო, მოისვენებ. კიდე კაი ცალი ფეხი გაქვს ეგრე და ორივე არა გაქვს. ისა დაბლიდან ამიწიე მუხლთან, მომკიდე ხელი. ნელა ეხლა ძალიან არ ამიცი თორე მოკლა ვიცოდი. არა მაღალია. ეს ბალიში გავამაცალე. მე თო რა დავაშავე? აბა ის მწვანე მოიტანე. მე როგორც ვიცი, ეს მონათფრობელობა კაი ხანია აღარ არის უკვე. მონები აღარ არსებობენ და მე რა დავაშავე? მიდი კაცო გამოიმე მე მორბე. ნელა ნელა. მორბედ! მაკა! აბა ფარდა გადამიწიე. დავინახო. ესაც გადმოწია ყვითელი ფარდა. ვერ ამხედავ კარგად, აქ მიდი ვიდეო გადაიღე და ოღონდ კარგად გადაიღე გვერდზე, წინ, იქ და აქ დაბლა ცხევშიც მაინტერესებს და რა მოიგონე რა? მაგრა ცივა. აჰა და ნახე, წავედი მე, დატკბი ხედით. ჩვენ სასრიალოდ მივდივართ და წამოხვალ? მე უკვე ვისრიალე, თქვენ ისრიალეთ. შენ უკვე მოჭამე, ხო? შენი ცხოვრება. ისე იძახი. წავედი. გათენდა დილა მზიანი, გამოვედით საჭმელად რესტორან ოჯახურში, რომელიც მდებარეობს კოტეჯებთან ძალიან ახლოს. როგორც გვითხრეს, არის უგემრიელესი კერძები და ულამაზესი გარემო. ეხლა შევალთ და ამ ყველაფერს დავაგემოვნებთ. თამაზა სად არის? თამაზა მე მგონი უკვე შიგნით არის და უკვეთავს რაღაცეებს და დროზე შევიდეთ სანამ გადაჭამა მაგან ყველაფერი. აკი ფეხი მტკივაო, ვერ დავდივარო. აზო რა არის ერთი რო გკითხო ფეხი გტკივა და რა უცებ შემოხვედი ან როდის მოგვასწარი? იმიტომ შემოვედი სანამ თქვენ გარეთი მოდიელეთ რომ შეკვეთა გამეკეთებინა. კაი მწყერი, კაი ხინკალი, კაი მწვადი, კაი კიტრი პომიდორის სალათი და დაიყრება კიდე სხვა ათასი რაღაცა სალათები ისა ისა. თქვენ ვიცი რომ მწყერი გიყვარდათ სამი ცალი დავაგდე. მადლობა გენაცვალე. შეგერგოთ, შეგერგოთ. გაიხარეთ, შეგვერგება. აბა როდის დაიწყო აქ მუშაობა? სადაც ფული კეთდება, ყველგან დადის, ხო იცი? ვაგრძელებთ ჩვენს მოგზაურობას კურორტ ტბაზე და ისე ვერ წავიდოდით, რომ ბურანები და კვადროციკლები არ გამოგვეცადა და ეხლა წავალთ უკვე საკატაოდ, ნოვიკატაოთ რა. აბა როგორი განწყობით ხართ? რავი, ფეხის ტკივა და სადმე არ დამტოვოს მეშინია. მეც მაგის მეშინია სადმე არ დავჭეთ. რას იძახი? ჩაგარტყავ ამას თავში. ესე იგი მეგობრებო, კურორტ ტბაზე ყავთ როგორც ბურანები, ყავთ ასევე ძალიან მაგარი კვადროციკლები და როგორც ხედავთ, უსაყვარლესი ცხენები ასე რომ ვინც ჩამოხვალთ სამომავლოდ დასასვენებლად, აუცილებლად მოაკითხეთ ამ ადგილს, დარწმუნებული ვარ რომ კმაყოფილები წახვალთ. წავედი ეხლა მე ცხენი უნდა ვაჭენაო და აბა თქვენ იცით. ბავშვობიდან მაგრა მიყვარს ცხენი, რაიმე. ლე შოკოლელი ვალო, რა კარგი ვარ.